არ მჯეროდა სიმართლე რო გითხრათ ამ პანდემიის დიდად, რადგან ჩვენს რეგიონში არ იყო ესე მასიურად, კი არა და საერთოდ ერთიც არ იყო. არ მქონდა ესე გაგებული ზოგადად სამცხე-ჯავახეთის რეგიონში. მე რო გავიგე უკვე ბორჯომში დაფიქსირდა, რაღაც აქე წამოვიდა, ცოტა კი მქონდა რაღაც შიშის შეგრძნებები. ну, ხა თავს ვიცავდი, მე მგონი ყველა ორსული იცავს პანდემია არის თუ არა თავს ყველანაირად. მაგრამ უფრო ესე მძაფრად მქონდა, რომ არ გავსულიყავი ესე საზოგადოებაში, აი ამდენი თვე ვიჯექით სახლში, მართლა ფსიქოლოგიურად ძალიან ძნელი იყო და დღემდე მართლა რაღაც ისე ვარ, ფსიქოლოგიურად და ემოციურად რთული. სულ სახლში ვიჯექით და შეხვდა დედა ჩემს. არიცოდა თვითონ, რა თქმა უნდა, გაუცნობიერებლად მოვიდა ჩვენთან. ჩვენ დაგვიდასტურდა 3 იანვარს. ანუ პატარას დაიწყო 2 იანვარს სიცხეები და ძალიან შემეშინდა, ეგრევე წავედით მეორე დღეს 3 იანვარს ანუ ექიმთან, დავიტესტეთ და დაგვიდასტურდა კოვიდი. მე წავედით ციციშვილში, ჩვენივე ნებასურველით და რა თქმა უნდა, ექიმის რჩევითაც. უბრალოდ იყო ემოციურად ძალიან და ფსიქოლოგიურად რთული, იქ შეფუთულები, რაღაცა იქ პირები სპეციალურად, იქიდან კარებიდან რო გელაპარაკებიან, რაღაცა რთულია. და პირველივე დღეს რომ მივედით და ანალიზები აუღეს, რაღაცა ბავშვი ძალიან გაწვალდა და დავისტრესეთ, ასე ვთქვათ, დედაშვილი. ანუ სხვა შორის ეხა ბევრად გამძაფრებული მაქვს, რადგან გადავიტანეთ და ნამდვილად დავიჯერე, რომ არსებობს კოვიდი. და გამძაფრებული მაქვს, მგონია რომ შეიძლება კიდე შეგხვდეს და ვერიდები, ხალხს ნამდვილად ვერიდები.